can't continue to allow China to rape our country, and that's what they're doing. It's the greatest theft in the history of the world. საერთაშორისო ურთიერთობების თეორიაში არსებობს ასეთი ცნება, რომელსაც ქვია თუკიდიდეს მახე, რომლის მტკიცებითაც თუ რომელიმე ქვეყნის მზარდი ძალაუფლება საფრთხეს უქმნის არსებული საერთაშორისო ჰეგემონის ძალაუფლებას და პერსპექტივაში მისი ჩანაცვლების საშიშროებას ქმნის, ასეთ ვითარებაში ყველაზე სავარაუდო შედეგი ომია. ბოლო 500 წლის მანძილზე 16 ასეთი ვითარებიდან 12-ის შემთხვევაში შედეგი ძალადობრივი იყო. ამ თეორიას ჩვენ მოგვიანებით დაუბრუნდებით. მანამდე კი მოდი აღწეროთ ჩვენი ეპოქის ყველაზე მასშტაბური დაპირისპირების პოლიტეკონომიური საფუძვლები. დღეს მსოფლიო წესრიგი ჩვენს თვალწინ იცვლება და თუ როგორი იქნება ის ხვალ, ამას ამერიკასა და ჩინეთს შორის მიმდინარე ეკონომიკური ცივი ომი გადაწყვეტს. დღეს მეხუთე თაობის ტექნოლოგიების ეპოქაში შებიჯებისას, როგორც განსაზღვრავს ვაშინგტონი და პეკინი თავიანთ სავაჭრო პოლიტიკას, სწორედ ეს გადაწყვეტს არა მხოლოდ მათ მომავალსა და ძალაუფლებრივ ადგილს გლობალურ იერარქიაში, არამედ ეს იმოქმედებს ჩვენზეც, მთელს დანარჩენ სამყაროზე. თუ რას დავლებთ, რას შევჭამთ, რას ჩავიცვამთ, რომელ უცხოენებზე ვისაუბრებთ მომავალში, როგორი ტიპის სამსახურები გვექნება და რაც მთავარია, იქნება ომი თუ მშვიდობა. კაცობრიობის ისტორიაში მსგავსი მასშტაბის სავაჭრო და ტექნოლოგიურ კონკურენციას ადგილი არ ჰქონია. ამ სიუჟეტში მე მოგიყვებით თუ რაში მდგომარეობს ამ დაპირისპირების პოლიტიკური, ეკონომიკური და ისტორიული საფუძვლები. ამ ფოტოზე გამოსახულია ფრანგი, მისი სახელი ნაპოლეონია. რამდენიმე ასეული წლის წინ მან საკმაოდ ექსტრაორდინალური წინასწარმეტყველება გააკეთა. ჩინეთი მძინარე ლომია და მისი გაღვიძება თელს სამყაროს ააცახცახებს. ნაპოლეონმა თავის სიცოცხლეში ყველაფერი სწორად ნამდვილად ვერ გათვალა, მაგრამ მისი ეს წინასწარმეტყველება ნამდვილად სწორი აღმოჩნდა. ჩინეთმა არა მხოლოდ გაიღვიძა, არამედ ფეხზე მყარა დადგა, წინ სულისწვით მოძრაობს და მთავარი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. რამდენად შორს წავა ჩინეთი 21 საუკუნეში? მოდით ცოტა შორიდან დავიწყოთ. ეპოქიდან, როდესაც პირველი ცივი ომი მთავრდებოდა. პლანეტაზე 1988 წელი იდგა და საბჭოთა კავშირი შიგნიდან იმსხვრეოდა. აღმოსავლეთ ევროპის კომუნისტური რეჟიმებიც დაცემის პირას იყვნენ. იგივე ბედი რომ არ გაეზიარებინა, ჩინეთის კომუნისტურმა პარტიამ გარკვეული ნაბიჯების გადადგმა დაიწყო, რათა ეკონომიკა სახელმწიფოს ბორკილებისგან გამოეხსნა. ამას შედეგად საკვებზე და საქონელზე ფასები ზრდა მოყვა და ჩინეთის კომუნისტური პარტიის რეფორმატორებს რჩევა დასჭირდათ. მათ ნობელის პრემიის ლაურეატი და ეკონომიკური თავისუფლების ქადაგებელი მილტონ ფრიდმანი მიიწვიეს ჯუნანხაიში, პეკინის ყველაზე ელიტარულ სამთავრობო კვარტალში, სადაც ქვეყნის ყველაზე გავლენიანი ლიდერები ცხოვრობენ და მუშაობენ. კომუნისტური პარტიის ერთ-ერთ მთავარ ლიდერთან, ჯაო ძიანთან საუბრისას, ფრიდმანი ტაქტიანად, მაგრამ დაჟინებით არწმუნებდა მას, რომ თუ ხალხის კეთილდღეობა სურდათ, სახელმწიფო რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩამოშორებოდა ეკონომიკას და მოეხდინა სახელმწიფო საწარმოების სწრაფი პრივატიზაცია. The free market enables people to go into any industry they want, to trade with whomever they want, to buy in the cheapest market around the world, to sell in the dearest market around the world. But, most important of all, if they fail, they bear the cost. If they succeed, they get the benefit. And it's that atmosphere of incentive that has induced them to work, to adjust, to save, to produce a miracle. მაგრამ ჩინეთმა სხვა არჩევანი გააკეთა. ერთი წლის შემდეგ ჯაო და სხვა რეფორმისტები მთავრობიდან გააძევეს და ჩინეთმა რეფორმა თავისი წესებით გაატარა. მართალია მათ მეწარმეებს თავისუფლება მისცეს, თუმცა მთავარ ეკონომიკურ სფეროებზე კვლავ მკაცრი კონტროლი შეინარჩუნეს. ისინი ისახავდნენ ეროვნულ მიზნებს, შემდეგ კი არწმუნებდნენ ხალხს და კომპანიებს, ხშირად აიძულებდნენ მათ, რომ შეესრულებინათ ეს წესები. ისინი თავიანთი ტემპებით ხსნიდნენ ბაზრებს, პროცესებს კი კვლავ კომუნისტური პარტია მართავდა. ეკონომიკის ცენტრალური დაგეგმვა კორუფციას კვებავს. მთავრობის დიდი ამბიციები მომავალ თაობებს ვალებში აგდებს. ფასების კონტროლი ზრდის შიმშილობას. მათ მუდმივად უმტკიცებდნენ, რომ საბჭოთა კავშირის მაგალითმა ეს ნათლად წარმოაჩინა. ეს ექსპერტები შეცდნენ, რადგან დრო მაჩვენა, რომ ჩინეთის ეკონომიკამ აყვავება განიცადა. დღეს ის მსოფლიოში სიდიდით მეორე ეკონომიკაა.
ასეულობით მილიონი ადამიანი ამოვიდა სიღარიბიდან. ის მსოფლიოს უდიდესი ავტოინდუსტრიის სახლია. ასევე რიგით მეორეა მილიარდერების რაოდენობითა და ინტერნეტ მომხმარებელთა უმსხვილესი რაოდენობით. მას მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი და ძლევამოსილი ტექნოლოგიური კომპანიები ჰყავს. I hope that China will continue to insist on opening up, because clearly the opening that we have seen in the last 40 years has been very beneficial for the Chinese people and for the Chinese economy. ჩინეთმა წარმატებას საკუთარი მოდელის შექმნით მიაღწია. მათ გადმოიღეს ზოგიერთი გამოცდილება ევროპული იდეებიდან, სხვა დანარჩენი კი უარყვეს. ისინი ხსნიდნენ ბაზარს მაშინ, როდესაც საჭირო იყო და ამოხრუჭებდნენ, როდესაც ამის აუცილებლობა იდგა. ისინი სახავდნენ განვითარების ეროვნულ მიზნებს და ამ მიზნების მიღწევას სამთავრობო ინტერვენციით და სახელმწიფო ფულით ახორციელებდნენ. ჩინეთმა საკუთარი ხალხის მსყიდველ უნარიანობა რეკორდულად გაზარდა. მეწარმეებმა და ენტრეპრენორებმა ააშენეს თანამედროვე ჩინეთი, ხოლო ჩინეთის კომუნისტურმა პარტიამ ხელი შეუწყო მათ კალაპოტში მოქცევას, მათთვის ცოდნებისა და ტექნოლოგიების უზრუნველყოფას. ამაზე დღეს არაერთი ხუმრობს კიდევაც, რომ კაპიტალიზმი სწორედ მაშინ არის ყველაზე ეფექტური სისტემა, როდესაც მას კომუნისტები მართავენ. You just got back from China a few days ago and you said it blows your mind away, Right. the way that Eastern China has transformed itself. Tell me about that. Well, where 30 years ago you saw not much villages, maybe large, extremely large villages, but you saw bicycles, and you now see hundreds of buildings. You see the cranes operating. You see, I mean, it is incredible the transformation that has happened to a country where for hundreds of years nothing happened. I mean, it shows you the power of a system. The Chinese people aren't smarter than they were 50 years ago. They're not working harder. They used to, stoop labor and and paddies and all. The system now is unleashing their potential, and just like our system has unleashed our potential in this country. I will say this: what I saw over there was government, management, and labor, all with a common goal and with a zeal and a passion for achieving that goal. And when you get those three forces operating together, and you get people that are hungry to do things, a lot's going to get done. I mean, it is astounding what's happening. სხვა პოტენციური ეკონომიკური წარმატების ისტორიებმა აზიასა და ლათინურ ამერიკაში, რომლებიც გაყვნენ ჩვეულ სტანდარტულ ეკონომიკურ ხელწერას, მარცხი იწვნიეს და ჩამორჩნენ. მათ მკვეთრად შეამცირეს ბიუჯეტები, როდესაც საერთაშორისო ექსპერტებმა მათეს ურჩიეს და ამით ეკონომიკურ ზრდას ზიანი მიაყენეს. მათ ასევე გახსნეს საზღვრები მაშინ, როდესაც არ იყვნენ მზად კონკურენციისთვის და გლობალური არასტაბილურობის მსხვერპლები გახდნენ. ყველა სხვა ქვეყნისგან განსხვავებით, ჩინეთი რეფორმირდებოდა დინჯად და ერეოდა ყველგან, სადაც შიდა თუ გარე საგარეო ძალები ცდილობდნენ დამუქრებოდნენ მის ეკონომიკურ ძალაუფლებას. სწორედ ამ პოლიტიკების შედეგად 1997 წლის აზიის ფინანსური კრიზისისა და 2008 წლის მსოფლიო კრიზისის შემდეგ ჩინეთი უფრო და უფრო ძლიერდებოდა. მაშინ, როდესაც სხვა დანარჩენი განვითარებადი სამყარო ეკონომიკური უფსკულისკენ მიექანებოდა. ჩინეთმა ბოლო 30 წლის მანძილზე განიცადა ისტორიაში ჯერ არ ნახული სწრაფი ეკონომიკური ზრდა. რამდენიმე თვის წინ ბრიტანული მულტინაციონალური კომპანიის სტანდარტ ჩარტერდის მიხედვით ჩინეთი სავარაუდოდ მსოფლიოს ყველაზე დიდი ეკონომიკა გახდება 2020 წლისთვის, სულ რაღაც ერთ წელიწადში. თუკი მთლიან შიდა პროდუქტს დავითვლით მსყიდველობითი უნარიანობის პარიტეტისა და ნომინალურ მუშუპუს მეთოდების კომბინაციით. მაგრამ მხოლოდ მსყიდველობითი უნარიანობის პარიტეტის მეთოდის მიხედვით ჩინეთი უკვე დიდი ხანია მსოფლიოს ყველაზე დიდი ეკონომიკაა. თუმცა ცალკე აღებული ნომინალური მუშუპუს მიხედვით ჯერჯერობით ამერიკა ინარჩუნებს პირველობას. მოდით შევხედოთ ძირითად ეკონომიკურ ინდიკატორებს. PPP-ში დათვლილი მთლიანი შიდა პროდუქტის მიხედვით ჩინეთი ამერიკაზე ბევრად დიდი ეკონომიკაა უკვე დიდი ხანია. მთლიანი ვაჭრობის მოცულობის მიხედვით ჩინეთი დიდი ხანია უკვე უსწრებს ამერიკას. მთლიანი ექსპორტის მოცულობის მიხედვით ჩინეთი ასევე ბევრად უსწრებს ამერიკას. ჯერჯერობით სადაც ჩინეთი ამერიკას შემორჩება ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობაა. So if China does become the world's largest economy, think about this. It'll be the first time since this guy was on the throne of England, George III,
not a good friend of Napoleon's, that in the world we will have as the largest economy a non-English speaking country, a non-Western country, a non-liberal democratic country. And if you don't think that's going to affect the way in which the world happens in the future, then personally I think you've been smoking something. This is a slow and quiet revolution. ეს მეგაცვლილება გულისხმობს მეგა გამოწვევასაც და ეს გამოწვევა ნიშნავს შემდეგს. შეუძლია თუ არა ამ უძლიერეს სახელმწიფოს ჩინეთს და შეერთებულ შტატებს საერთო ინტერესების გამონახვით გადალახოს ეს გამოწვევა და აარიდოს დანარჩენი სამყარო კონფლიქტს, რომელიც ჩვენს ინტერესებში ნამდვილად არ შედის. მაისის დასაწყისში სავაჭრო მოლაპარაკებების ჩაშლის შემდეგ ამერიკამ და ჩინეთმა ტრამპის მიერ დაწყებული სავაჭრო ომი კიდევ უფრო გაამწვავა. ომის პირველ ფაზაში 2018 წელს ამერიკამ 250 მილიარდი დოლარის ჩინურ ექსპორტზე დააწესა ტარიფები. ჩინეთმა მყისიერად უპასუხა საპასუხო ტარიფების დაწესებით 110 მილიარდი დოლარის ღირებულების ამერიკის საექსპორტო საქონელზე. ხოლო მაისში ჩაშლილი მოლაპარაკებების შემდეგ ტრამპმა ტარიფები 10%-დან 25%-მდე გაზარდა და ამის საპასუხოდ ჩინეთმა 60 მილიარდის ღირებულების ამერიკის ექსპორტზე გაზარდა ტარიფები 1 ივნისიდან. ტრამპის ადმინისტრაციამ ასევე დაიწყო პროცესი 25%-იანი ტარიფის დაწესების მიზნით ჩინეთიდან შემოსულ თითქმის ყველანაირ იმპორტზე, რასაც სავაჭრო ომი აქამდე არ შეხებია. ტარიფები, რომლითაც ტრამპი ემუქრება ჩინეთს, დიდად არ განსხვავდება 1930 წლის სმութ ჰოლის ტარიფებისგან. ჩინეთი, რომ მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრი არ იყოს, ის ახლა სავარაუდოდ 39%-იანი ტარიფის წინაშე აღმოჩნდებოდა. ჩინეთის გადმოსახედიდან ტრამპის ტარიფები 1930-იანი წლების პროტექციონიზმთან შედარებით ჩინეთისთვის უფრო ცუდია დღეს. ერთი მთავარი მიზეზის გამო 30-იანებში ამერიკის ტარიფები ყველა მის სავაჭრო პარტნიორ ქვეყანას ეხებოდა. ახლა კი მას ჩინეთის მიმართ აქვს დისკრიმინაციული მიდგომა. მაშინ როცა ამერიკის ტარიფები თითქმის დანარჩენ სხვა სახელმწიფოებთან 3-4%-ს არ ცილდება. რა არის ამის მიზეზი და საით მიდის პროცესები? სავაჭრო ომის ერთ-ერთი მიზეზი არის ტრამპის მიერ სავაჭრო დეფიციტის მთავარ პრობლემად აღქმა. მას წამს, რომ ტარიფები ჩინეთთან 500 მილიარდიან სავაჭრო დეფიციტს შეამცირებს. მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო ამერიკის სავაჭრო დეფიციტი მომავალ წელს სავარაუდოდ უფრო გაიზრდება და აი რატომ. დიდი ეკონომიკური ზრდა, რომელიც ბოლო 2 წელია ამერიკას აქვს, მკვეთრად ამყარებს დოლარს. გამყარებული ვალუტა კი აიაფებს და ზრდის იმპორტს ამერიკაში. ასეთ პირობებში ამერიკის ჩინეთთან სავაჭრო დეფიციტის დაძლევა მოკლევადიან პერსპექტივაში შეუძლებელია. ამას გარდა კიდევ არსებობს 3 სტრუქტურული მიზეზი, რომელიც ამერიკის ეკონომიკას ახასიათებს დღეს. პირველი მიზეზი ამერიკაში დღეს სრული დასაქმებაა, რაც ნიშნავს იმას, რომ მისი სამუშაო ძალა დაკავებულია. შესაბამისად, ჩინეთიდან დაბალტექნოლოგიური იმპორტის შეზღუდვას აზრი არ აქვს, რადგან ეს ნიშნავს იმას, რომ ამერიკამ საკუთარი სამუშაო ძალა დაბალტექნოლოგიური სფეროებისგან უნდა მიმართოს, რაც სულელური პოლიტიკა იქნებოდა. თქვენ შეიძლება იკითხოთ, თუ სრული დასაქმება, მაშინ პრობლემა სადღაა? პრობლემა სწორედ დასაქმების ეხლანდელ სტრუქტურაშია. ეს პრობლემა წარმოიშვა ჯერ კიდევ ობამას პერიოდში, როდესაც 2008 წლის ფინანსური კრიზისის შედეგად გაზრდილი უმუშევრობის დასაძლევად საბაზრო მექანიზმები გამოიყენეს. ფინანსური კრიზისის უშუალო პერიოდში მსხვილი კერძო ფირმების გადასარჩენად გამოიყენეს კეინსიანური ეკონომიკის რჩევები, დიდი ფისკალური სტიმული მსხვილი ბანკების და ინდუსტრიული ლიდერების დასაფინანსებლად. მაგრამ შემდეგ გადავიდნენ ნეოლიბერალური მონეტარიზმის პოლიტიკებზე. მხოლოდ ფედერალური რეზერვის ინსტრუმენტების გამოყენებით უმუშევრობის დაძლევამ შედეგად გამოიღო მუშახელის დღევანდელი სტრუქტურა. სრული დასაქმებაა, მაგრამ ბოლო წლებში შექმნილი სამსახურები მეტწილად სერვისის სფეროშია, დაბალი ღირებულების შემქმნელია და ძირითადად ნახევარი განაკვეთის სამსახურებია. მონეტარიზმის თეორიის მთავარი სოციალური ნაკლი სწორედ ისაა, რომ ის მხოლოდ მაღალი ფენების ინტერესებში შედის. საბაზრო ძალებმა, რომელთაც კერძო კორპორაციები წარმოადგენენ, ღარიბი მასა სწორედ თავიანთი ინტერესების შესაბამისად დაასაქმა, ძირითადად დაბალკვალიფიციური ტიპის მომსახურების სფეროში. მეორე მიზეზი. ჩინეთთან სავაჭრო ომში ამერიკის მხრიდან ჩინეთიდან იმპორტირებული მაღალტექნოლოგიური საქონლის შეზღუდვა მხოლოდ ძელვადიან პერსპექტივაში მისცემ შედეგებს ამერიკას ჩემს მიერ ზემოთხსენებული დასაქმების სტრუქტურის შეცვლის გზით. ამის მისაღწევად კი მათ ესაჭიროებათ ფუნდამენტური განათლების რეფორმა, რაც არ ძალუძს და არც სურთ საბაზრო ფუნდამენტალისტებს, რომლებიც სისტემას აკონტროლებენ, რადგან განათლების ფუნდამენტური რეფორმირება ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მასიურ ინტერვენციას გულისხმობს, რომლის იდეოლოგიური წინააღმდეგიც არიან ისინი.
ამიტომ მათთვის მოკლევადიანი გამოსავალია კვალიფიციური კადრის იმპორტი, რაც შესაძლებელია ისევ კონკურენტი ქვეყნებიდან, პირველ რიგში მათ შორისაა ინდოეთი და ჩინეთი. მაგრამ ტრამპის პოპულისტური ნაციონალიზმის და სავაჭრო ომების პირობებში ეს ცხადია გაჭირდება, მათ შორის უსაფრთხოების მიზეზების გამო. როცა სახელმწიფო ატარებს სავაჭრო პროტექციონიზმს ხანგრძლივადიანი მიზნით, მას სჭირდება სხვა მხარდამჭერი სახელმწიფო ქმედებების ხანგრძლივადიანი დაგეგმვა, მაგალითად განათლებაში. რა დარგის პროტექციონიზმსაც ატარებ, სჭირდება მისი შესაფერისი განათლება. ინფრასტრუქტურაში, კვლევებში, სტარტაპების ხარდაჭერაში და ასე შემდეგ. ამერიკა სტრუქტურულად მოკლებულია ამ ინსტრუმენტებს საჯარო პოლიტიკაში და ძირითადად ეს საბაზრო ძალებზეა დაკისრებული. თუ არ ჩავთვლით სამხედრო ინდუსტრიას და მათთან დაკავშირებულ სახელმწიფო სამეცნიერო ინფრასტრუქტურას, როგორც ინტერვენციის ინსტრუმენტს. ყველა ასეთი ინსტრუმენტი ჩინეთს ცენტრალური ეკონომიკური სტრატეგიის დონეზე აქვს 5 წლებისა და 2015 წელს დამტკიცებული მისი მთავარი სტრატეგიის Made in China 2025-ის პარაგრაფში, რომლის მიხედვითაც შემდეგი 30 წლის მანძილზე ჩინეთი მსოფლიოში ტექნოლოგიურად უკონკურენტო და ყველაზე ძლევამოსილ სახელმწიფოდ უნდა იქცეს. ამ სტრატეგიის პარაგრაფში ის მთელს ეკონომიკაში კოორდინირებულ და მასიურ ინტერვენციებს აკეთებს. მესამე მიზეზი სავაჭრო ომს აზრი არ აქვს ცალკე აღებულ ქვეყანასთან, როცა მიზანია დასაქმების სტრუქტურის შეცვლა მაღალ ტექნოლოგიურზე ორიენტაციით, რაც სურს ტრამპს. თუმცა ერთი ქვეყნიდან იმპორტის შეზღუდვა გამოიწვევს ანალოგიური პროდუქტის ძვირადღირებული პროდუქტებით ჩანაცვლებას სხვა ქვეყნებიდან. ამის შედეგად ჩინეთის იაფი ტექნოლოგიები წავა სხვა ქვეყნებში. მის შედეგადაც გაიზრდება ჩინეთის და დანარჩენი ქვეყნების ჯამური ხარშთეფექტურობა ამერიკის წინააღმდეგ. ამიტომ ამის ასაცილებლად იძულებული ხარ საკუთარი ტექნოლოგიური ბაზარი დაიცვა ყველა სხვა ქვეყნის იმპორტისგან. თუმცა ამის გაკეთება დღეს შეუძლებელია მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის დღევანდელი წესებით. სწორედ ამ პოლიტიკის გატარების მცდელობა იწვევს დაძაბულობას მის პარტნიორებთან. შესაბამისად, ამერიკა იძულებულია აქამდე შეთანხმებული საერთაშორისო წესები შეცვალოს, რადგან ამ მომენტისათვის ამ წესებით თამაში მისთვის წამგებიანია. სწორედ ამას მივყავართ პოლიტიკურ კონფლიქტთან და საერთაშორისო ლიბერალური ეკონომიკური წესების მორღვევასთან. ჩინეთსა და ამერიკას შორის დაძაბულობამ კულმინაციას მიაღწია მაისში, როდესაც შეერთებულმა შტატებმა უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პოლიტიკური არგუმენტის მოშველიებით ამერიკულ კომპანიებს კანონის დონეზე აუგზავნა ჩინური ტელეკომუნიკაციების გიგანტთან, Huawei-სთან თანამშრომლობა. ამ შემთხვევაში უსაფრთხოების არგუმენტი მხოლოდ პოლიტიკური სარჩულია ამერიკასა და ჩინეთს შორის მეხუთე თაობის ტექნოლოგიების ეპოქაში უპირატესობის მოპოვებისთვის დაწყებულ დაპირისპირებაში. და მაინც რა არის 5G და რატომ დაიწყო ამერიკამ ჩინეთთან სავაჭრო ტექნოლოგიური ომი? პლანეტის განვითარებული სამყარო დღეს ცხოვრობს მეოთხე თაობის ტექნოლოგიების ფინალურ ფაზაში, როდესაც სრულიად ახალი თაობის ტექნოლოგიები შემოდის მათ ცხოვრებაში, რომელიც ძირფესვიანად გარდაქმნის ყოველივე იმას, რაც ჩვენს გარშემოა და რადიკალურად შეცვლის ადამიანების ყოველდღიურობას. მომავალში მეხუთე თაობის ტექნოლოგიები უზრუნველყოფს სრულიად ახალი მილიონობით ტექნოლოგიური მოწყობილობის დაკავშირებას ინტერნეტთან, რომელიც აქამდე შეუძლებელი იყო და მათ ფუნქციონირებას იმაზე ბევრად სწრაფად, ვიდრე ეს დღეს წარმოსადგენია. მცირე მაგალითი რომ წარმოვიდგინოთ, ეს გულისხმობს ადამიანების ცხოვრებაში უპილოტო მანქანების შემოსვლიდან დაწყებული ჭკვიანი სახლების კონცეფციის შექმნით დამთავრებული ყველაფერს. დღეს უკვე Huawei-ს ისეთი ტექნოლოგიების შექმნა შეუძლია, რომელიც 20 ჯერ უფრო სწრაფია ვიდრე მეოთხე თაობის ტექნოლოგიები. მარტივი ილუსტრაციისთვის, 3G-ს შემთხვევაში ერთი ფილმის გადმოწერას სჭირდება 6 საათი. 4G-ს შემთხვევაში ეს შესაძლებელია მხოლოდ 6 წუთში, ხოლო 5G-ს შემთხვევაში თქვენ მხოლოდ 2 წამში შეგეძლებათ ფილმის გადმოწერა. თუმცა ცხადია 5G მხოლოდ გადმოწერის სიჩქარეს არ გულისხმობს. ის მთლიანად ცვლის თამაშის წესებს ყველაფერში. 5G იძლევა სრულიად სხვა ტიპის სახელმწიფოს და ქალაქის დაგეგმვის საშუალებას, სადაც ყველაფერი ერთმანეთთან კომუნიკაციაშია, სადაც ყველანაირი ტექნიკური მოწყობილობა ინფორმაციის მუდმივ რეჟიმში წარმოქმნის და გაცვლის საშუალებას იძლევა და ისინი მთელ სამყაროსთან არიან დაკავშირებული. ბუნებრივია ეს ზრდის უსაფრთხოების პრობლემასაც, რადგან უფრო და უფრო რთული გახდება ინფორმაციული ჯაშუშობისგან თავის დაცვა. ახლა წარმოვიდგინეთ სისწრაფისა და ორგანიზების ეს პოტენციალი რა მასშტაბის ტექნოლოგიურ გარდაქმნას გამოიწვევს სამედიცინო, ეკონომიკურ და სამხედრო სფეროებში. როცა ამერიკამ წინა 10 წლების დასაწყისში გაიმარჯვა 4G ტექნოლოგიების შექმნაში, ამან გარდა ტექნოლოგიური უპირატესობისა მას
100 მილიარდი დოლარის მოგება მოუტანა მთლიან ეკონომიკაში. 5G შემთხვევაში ბევრად მეტი იქნება. თუ ამერიკამ დღეს 5G-ის კონკურენციაში გაიმარჯვა, ეს მას საშუალებას მისცემს დამატებით 3 მილიონი სამუშაო ადგილი შექმნას მაღალ ტექნოლოგიურ სფეროებში და მთლიან შიდა პროდუქტს 500 მილიარდი დოლარის ღირებულება შეჰმატოს. მაგრამ როგორც თქვით, საქმე მხოლოდ სისწრაფეში და ფულში არ არის. ამ დაპირისპირების მთავარი არსი ძალაუფლება ის, ვინც შეძლებს უპირატესობა მოიპოვოს მეხუთე თაობის ტექნოლოგიებში, ანუ ვინც აკონტროლებს 5G-ს, ის გააკონტროლებს ყველაფერს, რასაც ადამიანები ონლაინ აკეთებენ. ეს დღეს კი უკვე ყველაფერია. და ახლა ამ წუთისთვის ყველაზე ძლიერი, იაფი და წარმატებული მეხუთე თაობის ტექნოლოგიების მწარმოებელი სწორედ ჩინური კომპანია Huawei-ია. Huawei დღეს უკაბელო ტექნოლოგიებში დიდ ძვრებს აკეთებს. ის ტელეკომუნიკაციების სფეროში მსოფლიოში ნომერი პირველი მიმწოდებელია და ნომერი მეორე smartphone-ების მწარმოებელი Samsung-ის შემდეგ. Huawei-სთან მიმართებაში მთავარი კითხვები არის მისი ჩინეთის მთავრობასთან სიახლოვე და შიშები იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა ისინი თავიანთ ტექნოლოგიებს სხვა ქვეყნებსა თუ კომპანიებში ჯაშუშებად იყენებენ. სწორედ ამ მიზეზით აუგზავნა ამერიკის მთავრობამ კომპანიებს Huawei-ის ქსელების გამოყენება 2012 წელს და ის ამერიკის სავაჭრო დეპარტამენტის ინდუსტრიული ბიუროს უსაფრთხოების სიაში მოხვდა მიმდინარე წლის 15 მაისს, რასაც მოყვა ტრამპის მიერ Huawei-ს აკრძალვა შეერთებული შტატების კომუნიკაციების ქსელებიდან. Huawei თავიდანვე უარყოფდა დანაშაულის ჩადენას და ახლაც ცდილობს დაამტკიცოს თავისი უდანაშაულობა. თუ ისტორია მომავლის სარკია, ამერიკასა და ჩინეთს შორის ახლა მიმდინარე ტექნოლოგიური დაპირისპირება და ეკონომიკური ომი შტატებსა და იაპონიას შორის, რომელმაც პიკს 1980-იან და 90-იან წლებში მიაღწია, შესაძლოა საკმაოდ ყურადსაღები იყოს. მაგრამ ამ ორ მოვლენას შორის მსგავსებასთან ერთად განსხვავებაც ბევრია, რამაც შესაძლოა სრულიად სხვა შედეგი იწინასწარმეტყველოს. მთავრობის დახმარებით იაპონიის ნახევარგამტარების ტექნოლოგიურმა ინდუსტრიამ 1980-იანებში ამერიკულ ინდუსტრიას გადაასწრო და გადაიქცა უდიდესი ჩიპების მომწოდებლად მსოფლიოში, რამაც ამერიკის უკმაყოფილება გამოიწვია და გააჩინა ეჭვები ეროვნული უსაფრთხოების რისკებსა და მთავარ ტექნოლოგიებში კონკურენტუნარიანობის დაკარგვაზე. მორტონ დაუნ უმცროსის შოუში 1989 წელს ტრამპმა იმდროინდელ იაპონიაზე, ამერიკის ყველაზე დიდ სავაჭრო პარტნიორს იმ დროისთვის, შემდეგი რამ განაცხადა. ისინი სისტემატურად წოვენ სისხლს ამერიკას. მათ მკვლელობა შერჩათ, ამიტომ ჩვენ ისინი საშინლად უნდა დავბეგროთ. წლების განმავლობაში ამერიკას იაპონიის პროტექციონისტული იმპორტის სტრატეგია შემაშფოთებლად მიაჩნდა. ჯერ კიდევ 70-იანი წლებიდან მოყოლებული ჯიმი კარტერის ადმინისტრაცია ეძებდა გზებს, ეიძულებინა იაპონია გაეხსნა ბაზარი და როცა 1991-ში რონალდ რეიგანი მოვიდა სათავეში, მასაც იგივე განზრახვა ამოძრავებდა ამერიკის სავაჭრო დეფიციტის შემცირებისთვის, რომელიც რეკორდულად იზრდებოდა იაპონიასთან წლიდან წლამდე. შესაბამისად, რეიგანის ადმინისტრაციას იაპონია ერთ-ერთ მთავარ ეკონომიკურ კონკურენტად მიაჩნდა. მაშინ ვაშინგტონმა ტოკიო სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ინდუსტრიული პოლიტიკის წარმოებაში დაადანაშაულა და მას ბრალს დებდა ამერიკული კომპანიების ინტელექტუალური საკუთრების მოპარვასა და ამერიკულ ბაზარზე პროდუქციის დემპინგში. მაშინ ამერიკამ დასაჯა იაპონია ამერიკული კომპანიების ტექნოლოგიების მოპარვისა და ასევე იაპონური ტექნოლოგიების, სამხედრო ტექნოლოგიების საბჭოთა კავშირისთვის მიყიდვისთვის. მან ასევე აიძულა იაპონია ხელი მოეწერა შეთანხმებისთვის, რომელიც აიძულებდა იაპონიას გაეზიარებინა ინფორმაცია საკუთარი ნახევარგამტარი ტექნოლოგიების შესახებ და ასევე აიძულებდა მას ეს შეთანხმება ეყიდა ამერიკისგან ამერიკული ნახევარგამტარი ტექნოლოგიები. 1982 წელს ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტმა დაადანაშაულა ჰიტაჩის მაღალი რანგის წარმომადგენლები IBM-ის კონფიდენციალური კომპიუტერული ინფორმაციის მოპარვასა და იაპონიაში წაღებაში. 1983 წელს ჰიტაჩიმ IBM-ს 10 მილიარდი იენი, დაახლოებით 100 მილიონი ამერიკული დოლარი გადაუხადა და დათანხმდა, რომ IBM-ი მოახდენდა ჰიტაჩის ახალი პროგრამული პროდუქტების შემოწმებას მომდევნო 5 წლის განმავლობაში.
ტოშიბამ მთავარი ელექტროტექნიკის მწარმოებელმა იაპონიაში და ნორვეგიულმა კონგსბერ ვაპენ ფაბრიკმა საიდუმლოდ მიყიდა საბჭოთა კავშირის დახვეწილი ტექნოლოგიები, რაც მათ წყალქვეშა ნავებს ნაკლებად ხმაურიანს ხდიდა და შესაბამისად ნაკლებად შესამჩნევს. ეს ამბავი 1986 წლამდე არ გამჟღავნებულა. 1987 წელს ამერიკამ 7 წლიანი აკრძალვა დააწესა ტოშიბას პროდუქციაზე. ასევე კომპანიამ 90 ამერიკულ გაზეთში გამოაქვეყნა თლიან გვერდიანი რეკლამა, სადაც ის ბოდიშს იხდიდა ჩადენილი აქციებისთვის. 1985 წელს ამერიკამ 100%-იანი ტარიფი დააწესა იაპონურ ნახევარგამტარებზე. 1 წლის შემდეგ 5 წლიანი შეთანხმების დადებით იაპონია დათანხმდა მათი საექსპორტო ფასების მონიტორინგს, ამერიკიდან იმპორტის გაზრდას და ამერიკის სავაჭრო წარმომადგენლის მიერ ინსპექტირებას. იმ პერიოდში ამერიკაში დაიწყო ძლიერი ანტი-იაპონური კამპანია, რომელიც უბრალოდ ცუდი რამეების თქმას კი არ გულისხმობდა მხოლოდ იაპონიაზე, არამედ ამ კამპანიის ორგანიზატორები, როგორებიც იყვნენ უმსხვილესი ამერიკული ინდუსტრიული ფირმები, როგორც მთავარი დაფინანსებლები კამპანიის და ამერიკის კონგრესის წარმომადგენლები, ისინი ისე შორსაც კი წავიდნენ, რომ წააქეზეს რიგითი ამერიკელები, აეღოთ ჩაქუჩები და დაემტვრიათ იაპონური მანქანები ქუჩებში. ერთი ასეთი პერფორმანსი პირდაპირ კონგრესის ეზოშიც მოაწყვეს ამერიკელმა კონგრესმენებმა. 1985 წელს კიდევ უფრო მეტი ტარიფების მუქარის ქვეშ იაპონია საბოლოოდ დაემორჩილა მისი მთავარი სავაჭრო პარტნიორის მოთხოვნებს და ეგრეთ წოდებული პლაზის შეთანხმებას მოაწერა ხელი ამერიკასთან, საფრანგეთთან, დასავლეთ გერმანიასთან და ბრიტანეთთან ერთად, რათა ერთობლივად ჩარეულიყვნენ სავალუტო ბაზრებზე, რომ მოეხდინათ ამერიკული დოლარის გაუფასურება იენთან და გერმანულ მარკასთან მიმართებაში. დოლარის გაუფასურება კი ამერიკის ინტერესებში შედიოდა, რათა მათ ინდუსტრიას კვლავ კონკურენტუნარიანობა დაებრუნებინა. იაპონიამ მოხალისეობრივად დამატებით სანქციები და შეზღუდვები დაუწესა ამის შედეგად საკუთარ კომპანიებს ავტომობილებისა და ნახევარგამტარების ტექნოლოგიების სფეროში, რამაც იძულებული გახადა ეს ფირმები თავიანთი საწარმოო ჯაჭვის დივერსიფიკაციისთვის აზიის სხვა ბაზრები მოინახათ. ამასთან ერთად ამერიკის ბაზის შეზღუდვამ და ამერიკულ დოლართან მიმართებაში მისი ეროვნული ვალუტის იენის გამყარებამ აიძულა იაპონიის ეროვნული ბანკი დაეწია მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი შიდა მოხმარების დონის სტიმულირებისთვის, რამაც გამოიწვია საკუთრებაზე აქციათა ფაზების სწრაფი ზრდა და წარმოშვა უზარმაზარი ეკონომიკური ბუშტი. ცოტა ხანში კი ამ ბუშტის გახეთვას უძლიერესი ეკონომიკური კრიზისი მოჰყვა იაპონიაში, რამაც ამ ქვეყნის ეკონომიკის სტაგნაცია გამოიწვია 10 წელზე მეტი ხნის განმავლობაში. ამ პერიოდს უწოდებენ დაკარგულ დეკადას, დაკარგულ 10 წლეულს, როდესაც იაპონიის ეკონომიკა ვარდნას განიცდიდა და მხოლოდ უკანასკნელი რამდენიმე წელია უმნიშვნელოდ დაიწყო ზრდა. ფაქტობრივად 20 წელზე მეტი ხნის განმავლობაში იაპონიის ეკონომიკა სტაგნაციაში იყო. დღეს, როდესაც ტრამპის ზუსტად იგივე იმდროინდა რიტორიკას უსმენთ ოღონდ დღეს ჩინეთთან მიმართებაში, ჩვენს გონებაში ეს დაკარგული 10 წლეული იაპონიის მიერ დაკარგული 10 წლეული ამოტივტირდება და გვაფიქრებინეს იმაზე, თუ რამდენად შესაძლებელია ზუსტად იგივე მოვიდა ჩინეთს. როდესაც რომელიმე ქვეყნის თლიანი შიდა პროდუქტი მიაღწევს ამერიკის ეკონომიკის 2/3-ს, ის ხდება საფრთხე ამერიკისთვის. ამბობს ივეს ტიპერგეინი, ბრიტანული კოლუმბიის უნივერსიტეტის აზიის ეკონომიკური კვლევების ინსტიტუტის დირექტორი და ემერიტუსი. დღეს მაშინდელი იაპონია ამერიკის კონკურენცია უფრო დიდი მასშტაბის ფორმებს იღებს და ვრცელდება სხვა ქვეყნებზეც. ტრამპი ცდილობს აჯობოს ევროპას, კანადას, ინდოეთს და რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩინეთს. და მთავარი დეტალი თელს ამ დაპირისპირებაში. ტრამპის მთავარი სავაჭრო წარმომადგენელი გახლავთ რობერტ ლაითაიზერი, რომელიც გახლდათ რონალდ რეიგანის ადმინისტრაციის სავაჭრო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი. ამიტომაც დღეს ჩინეთთან გაჩაღებულ სავაჭრო ომში ამერიკის მთავრობისა და მისი პრეზიდენტის რიტორიკა ზუსტად ანალოგიურია, როგორიც იყო 80-იანებში იაპონიის წინააღმდეგ და ამის განსაზღვრაში რობერტ ლაითაიზერის წვლილი უდიდესია. დღევანდელი ჩინეთი რამდენიმე მიზეზით არ გავს მაშინდელ იაპონიას, რაც მას საშუალებას აძლევს მის წინააღმდეგ დაწყებულ სავაჭრო ომში იმდროინდელი იაპონიისგან განსხვავებით უფრო დიდი და სერიოზული წინააღმდეგობა გასწიოს. 3 ფუნდამენტური მიზეზი არსებობს ამისთვის. პირველი, დღევანდელი ჩინეთის ეკონომიკური ზრდა უფრო ნაკლებადაა დამოკიდებული ექსპორტზე, ვიდრე ეს იაპონიის შემთხვევაში იყო.
წლების მანძილზე ჩინეთის მმართველები და მათი ეკონომისტები სწავლობდნენ და იკვლევდნენ განვითარებადი ქვეყნის ექსპორტზე დამოკიდებულებიდან მომდინარე პოლიტიკურ საფრთხეებზე. ისინი ცდილობდნენ სწორი დასკვნები გამოეტანათ იაპონიის ჩავარდნილი ათწლეულიდან. დღეს ჩინეთის ეკონომიკური და პოლიტიკური ძალაუფლება ბევრად უფრო მეტია, ვიდრე ეს იაპონიას ჰქონდა 80-იანებში. ჩინეთის ეკონომიკამ 2010 წელს გადაუსწრო იაპონიას და გახდა მსოფლიოს ნომერ მეორე ეკონომიკა და წლიდან წლამდე სულ უფრო და უფრო სწრაფი ტემპით ეწევა ამერიკის ეკონომიკას. ჩინეთის მთლიან პროდუქტში მისი ექსპორტის წილი მხოლოდ 1/5 შეადგენს, როცა მაშინდელი იაპონიის შემთხვევაში ეს ბევრად მეტი იყო. ჩინური იაფი მუშახელი თანდათანობით ქრება და ქვეყნის ეკონომიკური ზრდა უფრო და უფრო მეტად ემყარება საკუთარი მოსახლეობის მსყიდველ უნარიანობას. 2017 წლის მონაცემებით ჩინეთის მთლიანი ექსპორტის მოცულობაში ამერიკაში განხორციელებული ექსპორტის მოცულობის წილი 20%-ზე ნაკლებია. იმ დროს, როცა იაპონიისთვის ეს მაჩვენებელი 50% იყო მისი განვითარების პიკში ყოფნისას. ასევე ჩინეთი მისი ახალი ინიციატივის ერთი სარტყელი, ერთი გზის ფარგლებში ცდილობს სწრაფად აითვისოს ამერიკისგან დამოუკიდებელი ბაზრები, რომელიც უფრო მეტად გაზრდის ვაჭრობას და ეკონომიკურ ურთიერთობებს აზიასთან, აფრიკასთან, ლათინურ ამერიკასთან და ევროპასთან. ამერიკა სწორედ ამ პროცესის დამხურჭებას ცდილობს დღეს. ჩინეთი მექსიკისა და კანადის შემდეგ არის ამერიკის ნომერ მესამე ყველაზე მსხვილი საექსპორტო პარტნიორი. მარტივად რო ვთქვათ, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩინეთი ამერიკისგან აკეთებს უფრო მეტი პროდუქციის იმპორტს, ვიდრე გერმანია და იაპონია ერთად აღებული. ეს ნიშნავს, რომ ამერიკულ კორპორატიულ კლასს უფრო მეტი აქვს დასაკარგი ამ სავაჭრო ომით, რაც დამატებით სტიმულს ქმნის ამ კლასმა მოახდინოს ჩინური ინტერესების ლობირება ამერიკის მთავრობასთან. ეს შეიძლება ერთ-ერთი მიზეზთაგანი იყოს, თუ რატომაც არ წალეკა დღეს ანტიჩინურმა სენტიმენტებმა ამერიკული კულტურა, ისე როგორც ეს მოხდა 80-იანებში ანტიიაპონური კამპანიის დროს, როდესაც ამერიკის მთელი კულტურა წალეკა ანტიიაპონურმა ნარატივებმა. მაიკლ ქრიშტონის ბესტსელერი რომანი და ფილმი „ამომავალი მზე“ აღწერს, თუ როგორ იპყრობს იაპონური გეგმა ამერიკულ ჰაი-ტექ ინდუსტრიას. რობერტ ზემეკისის ყველასთვის ცნობილ და საყვარელ ფილმში „უკან მომავალში“ შიგადაშიგ სარკასტულად ნაჩვენებია ამერიკელი დასაქმებულები, რომელთა ფილმებსაც საზიზღარი იაპონელები ფლობენ და როგორ გულქვად აგდებენ ისინი ამერიკელებს სამსახურიდან. და მოკლედ ბევრი სხვა დეტალი. როცა სონიმ კოლუმბია პიქჩერსი შეიძინა 1999 წელს, ჟურნალ Newsweek-ის ყდაზე გამოსახული იყო თავისუფლების განლაგება გეიშას ფორმაში. მაგრამ დღევანდელ მსოფლიოში ჩინურმა კომპანიებმა ჰოლივუდური ფილმების აგრესიული დაფინანსება დაიწყეს. მაგალითად, როგორიც არის 2017 წლის ოსკაროსანი ფილმი „მძიმე დროება“ და ეს უარყოფითი საჯარო გამოხმაურების გარეშე ხდება. მსახიობ რიჩარდ გირს ჯერა, რომ მისი პრო-ტიბეტური სენტიმენტების გამო ის ჩინეთის უკმაყოფილებას იწვევს. სწორედ ამიტომ ის მთავარი ფილმებიდან იბლოკება. თუმცა ამას არც თუ ისე დიდი გამოხმაურება მოჰყვა. მოკლედ, ჩინელები ყველგან არიან, მათ შორის ჰოლივუდშიც. მეორე მიზეზი უკავშირდება დედამიწის იშვიათ მინერალებს, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიური მოწყობილობების დასამზადებლად შეუცვლელი და აუცილებელი ნედლეულია და მათი 80% ჩინეთში მოიპოვება. შესაბამისად, სწორედ ჩინეთია გლობალურ ბაზარზე და მათ შორის ამერიკაში მისი მთავარი ექსპორტიორი. ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებისთვის ისეთი აუცილებელი მოწყობილობები, როგორიც არის კომპიუტერული მეხსიერების ჩიპები, DVD აპარატები, დამტენი ბატარეები, ტელეფონები, კატალიზური გარდამქმნელები, მაგნიტები, მაღალტექნოლოგიური სანათები და ტელეკომუნიკაციისთვის საჭირო სხვა უამრავი პროდუქტის წარმოება სწორედ ჩინეთიდან იმპორტირებულ მინერალებზეა დამოკიდებული. შესაბამისად, ჩინეთის მხრიდან ფასების ცვლილება ან ექსპორტის შეზღუდვა მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დააყენებს დასავლურ და მათ შორის ამერიკულ კომპანიებს, რაც პირდაპირ დაარტყამს მათ გაყიდვებს და ამ ფირმების სტაბილურობას ბაზარზე. ცხადია, ეს იმოქმედებს ამერიკელ მომხმარებლებზეც. პეკინი ტრამპის ტარიფების საპასუხოდ სხვადასხვა გზებსა და მოქმედების სტრატეგიებზე ფიქრობს. მათ მიაჩნიათ, რომ დედამიწის იშვიათი მინერალები სტრატეგიული იარაღია მათ ხელში. თანამედროვე ელექტრომოწყობილობების დამზადება მთლიანად დამოკიდებულია ამ ტიპის მინერალებზე, რომელიც ჩინეთში მოიპოვება. ბოლო თვეში ამ სავაჭრო ომისგან გამოწვეული დაძაბულობის გამო ორი მთავარი მინერალის, ნეოდინიუმისა და პრაზეოდონიუმის ფასები მკვეთრად გაიზარდა.
1 კილოგრამის ფასი $32-დან სწრაფად ერთ თვეში ავიდა $42-მდე. ეს და კიდევ დანარჩენი 15 სახეობის მინერალი თანამედროვე ცხოვრებისა და ტექნოლოგიების განუყოფელი ნაწილია და ისინი მხოლოდ ჩინეთში მოიპოვება და გამოიყენებენ სმარტფონების, ქარის ტურბინების, ლაზერების და რიგითი მომხმარებლების ყოველდღიურობისთვის აუცილებელი საგნების დასამზადებლად, რომლის შესახებაც არც თუ ისე ბევრმა იცის. ეს მინერალები კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და აუცილებელი გახდება, რაც უფრო გაიზრდება ტექნოლოგიების როლი მომავალში. მაგალითად, ჰიბრიდული და ელექტრომანქანების 90%-ზე მეტი თავიანთ ძრავებში საჭიროებს ამ ტიპის მაგნიტებს. მესამე და მთავარი ინსტრუმენტი, რომელიც ჩინეთმა შესაძლოა მის წინააღმდეგ ამერიკის მხრიდან დაწყებულ სავაჭრო ომში გამოიყენოს, ეს არის მთავარი იარაღი, ეგრეთ წოდებული ატომური იარაღი ეკონომიკაში. გაყიდოს ან შეწყვიტოს ამერიკის მთავრობის ვალების ყიდვა. მათი ეს ეკონომიკური ინსტრუმენტი იმდენად მასშტაბურია, რომ ის ტექტონიკური მასშტაბის ცვლილებებს გამოიწვევს არა თუ ამერიკაში, არამედ მთლიანად გლობალურ ეკონომიკაში. რატომ ეძახიან მას ეგრეთ წოდებულ ატომურ იარაღს ეკონომიკაში? ამ წუთისთვის ჩინეთი ამერიკის მთავრობის ვალების ყველაზე დიდი მფლობელია. ჩინეთი დღეს ფლობს $1.12 ტრილიონი ღირებულების ამერიკის საღაზინო ობლიგაციებს და ის ნომერ პირველ ადგილზეა. თუ ჩინეთი მის წინააღმდეგ გამოცხადებული სავაჭრო ომის პასუხად გადაწყვეტს, რომ გაყიდოს ამერიკის მთავრობის ვალები, ამით ის გლობალურ ფინანსურ ბაზრებზე დიდ რყევებს გამოიწვევს, რაც ამერიკის მთავრობას იძულებულს გახდეს გაზარდოს საპროცენტო განაკვეთი, ანუ კიდევ უფრო გაზარდოს საკუთარი ვალი. დღეს შეერთებული შტატების მთავრობა დიდადაა დამოკიდებული ჩინეთზე, რომ ჩინეთმა იყიდოს ამერიკის მთავრობის ვალები, რომელიც ამერიკას სჭირდება მისი $1 ტრილიონიანი საბიუჯეტო დეფიციტის დასაფინანსებლად, რომელიც კიდევ უფრო გაიზრდება მომავალ წლებში, რომლის მთავარი მიზეზი ტრამპის მიერ დიდარ ფენაზე შემცირებული გადასახადებია, რის გამოც ბიუჯეტის შემოსავლები მოაკლდა და ამით კიდევ უფრო გაიზარდა ბიუჯეტის დეფიციტი. დაუბრუნდეთ სიუჟეტის დასაწყისს. მოკეთ დღეს ჩვენი ეპოქისთვის მთავარი გამსაზღვრელი შეკითხვა არის: დააღწევს თუ არა ჩინეთი და ამერიკა თავს თუკიდიდეს მახეს? ბერძენი ისტორიკოსის თუკიდიდეს ეს მეტაფორა შეგვახსენებს იმ საფრთხეებს, რომელიც თან ზდევს საერთაშორისო სისტემაში ამომავალ ძალაუფლებასა და უკვე არსებულ მმართველ ძალაუფლებას შორის კონკურენციას, როგორიც იყო მაგალითად ათენსა და სპარტას შორის, ან თუნდაც გერმანიასა და ბრიტანეთს შორის 1 საუკუნის წინ. ყველა ამ შემთხვევაში მათ შორის დაძაბულობის გაღრმავება არც ერთი ქვეყნისთვის არ დამთავრებულა კარგად. ძველ წელთაღრიცხვამდე მეხუთე საუკუნის მაგალითში, რომელზეც თუკიდიდე წერდა, ათენი ნახევარ საუკუნეში ცივილიზაციის წვერვალად მოგვევლინა, უზარმაზარი წარმატებებით ფილოსოფიაში, ისტორიაში, დრამატურგიაში, არქიტექტურაში, დემოკრატიასა და სანაოსნო ოსტატობაში. ამ აღზევებამ განაცვიფრა სპარტა, რომელიც მანამდე 1 საუკუნის განმავლობაში პელოპონესის ნახევარკუნძულის უპირობო და წამყვანი ძალაუფლება იყო. თუკიდიდეს კარგად ესმოდა ათენის მხრიდან გაკეთებული ასე ვთქვათ პოზიციონირება, რომ მათში ძალაუფლების მომატებასთან ერთად გაზრდილი იყო უსამართლობის განცდის აღქმა, წარსულის ჩაგვრის მეხსიერება და ასევე ათენის მხრიდან პოზიციონირება, რომ არსებული მოწესრიგება ძალაუფლებრივი აღარ შეესაბამებოდა იმ დროინდელ მდგომარეობას, რომელიც მისი აღზევებით შეიქმნა. თუკიდიდეს თანახმად, ასევე ბუნებრივი იყო სპარტას გაღიზიანება და სპარტას რეაქცია, რომელსაც მიაჩნდა, რომ ათენის ეს დამოკიდებულება იყო არაგონიურული საფრთხის შემცველი და მთავარი საფრთხე იმ სისტემისთვის, რომელიც სპარტამ შექმნა საუკუნის განმავლობაში და რომელშიც სწორედ ათენი გაიპურჩქნა. როდესაც ამომავალი ძალაუფლება უკვე არსებულ ჰეგემონს შეცვლით ემუქრება, ისეთი სტანდარტული კრიზისები, რომელიც სხვა შემთხვევაში აუცილებლად დაიძლეოდა, მაგალითად, როგორიც არის 1914 წელს ავსტრიის ჰერცოგის ფრანც ფერდინანდის სიკვდილი, იწვევს საპასუხო რეაქციების მთელ რიგ კასკადს, რომელიც ორივე მხარეს აღმოაჩენს ისეთ ვითარებაში, რომელსაც ისინი სხვა შემთხვევაში, სტანდარტულ შემთხვევაში არ აირჩევდნენ. მაგრამ თუკიდიდეს დღევანდელი მახე, რის წინაშეც დღეს ამერიკა-ჩინეთის ურთიერთობა დგას, მაინც განსხვავდება ამ ისტორიული მაგალითებისგან. მისი ჩახლართული ეკონომიკური მახასიათებლების გამო. ეს არ ნიშნავს, რომ მას თავისი პრობლემებისა და დაპირისპირებების ნაკლებობა აქვს, მაგრამ ეს ფუნდამენტურად განსხვავებული თუკიდიდეს მახეა, რასაც ამ ქვეყნებმა თავი უნდა დააღწიონ.
ესა ეკონომიკური თუკიდიდეს მახე, ვინაიდან დაპირისპირებების უმეტესი წილი ჯერჯერობით სწორედ ეკონომიკურ ურთიერთობებში გამოიხატება, რომლის მოგვარებაც პოტენციურად ორივე მხარის ერთობლივი ძალისხმევითაა შესაძლებელი. თქვენი ვალია კიდევ უფრო ღრმად შეხედოთ და გაანალიზოთ ეს პროცესები. ვიდრე მე ამ სიუჟეტში შევძელი, თუმცა ჩემი მთავარი მიზანი მთავარი სათქმელის თქვენამდე მოტანა იყო და ეს სათქმელი მდგომარეობს შემდეგში, რომ ჩვენს თვალწინ დღეს იცვლება გლობალური იერარქია და საერთაშორისო ეკონომიკური თამაშის წესები. მე ვარ მათე გაბიცინაშვილი, ეს 42 პარალელია.